Wodgen Kutais. Yeah. Ჩემს მეს დაგანახებს სხვა თვალით, მეს სულ დავიცავ ჩემს სიმართლეს ფარხმალით. გახსოვდეს შეფასებისას თვით კრიტიკული იყავი, რომ არა გაუფასურდე ვითარცა ძველი იგავი. მე არ ვარ MC, მაგრამ ჩემს სიტყვას ყველგან ვამბობ, ხო და თუ ოჯახში მიმიღებ ჩემს ფიქრებს გაგანდობ. ბევრი მეძახის პაპსას, თუმცა ამას ხულს არ ვუგდებ, მაგრამ თუ ბევრს გამიტრაგებს მიკროფონს პირში ჩავუდებ. ქუთაისელი ბაჯო, ჩემი სახელია და თუ არ მოგწონს ამე ჩემში, ეგ პრობლემა შენია. მე წყნარად მივხვები გზას, არავის უშლი ხელს, მობაც ვიცი არ მეშლება, რესპექტი ჩემგან ძმებს. მე უბრალო ვარ, არ ვარ არავისე წინ და ღლილი სტუდიიდან ხურსას მენებით ბრუნდები შინ, ვქმნი ისეთ მუსიკას, რომელიც ჩემში არ მაქვს ამბიცია არტისტის და არც ჰიპ-ჰოპიმშია. ეს არც დისია, სულ სხვა ჩემი მისია, როგორც მაღაზიაში ასევე რეპში არავისთან მაქვს ნისია. მე მაქვს მიზანი მიკროფონიდან გაგაგონო თხმა, რომ გითხრათ ის რაც გულში მაქვს და სათქმელი ბოლომდე ვთქვა. მე ვაფასებ და პატივცემ ნამდვილებს, თავად შეიძლება ვერ ვაკეთებ, მაგრამ უსმენ ნამდვილ რეპს. მე არ დავაგდებ ტემს, განვაგრძობ ჩვეულ სტილში, გამოვირჩევი პირდაპირობით არავის, უდგები ჯიბრში ვარ შვილი ალაკი, სადაც ხელოვნება უყვართ მე და ჩემი ქუთაისი მხოლოდ ხელოვნებით სუნთქავთ. ვიცი ბევრი გამიგებს მიამით, რისი ხმაც მინდა გამგები გაიგებს და ვიტყვი, რომ ალბათ ამა დღირდა. მარხავ შენს ქაღალდ ნაწერ, სანამ ბიტი გაწვდის თემა, სანამ ლამპიონი ბნელ ხამეს მკვეთრად აგისერავს. მე მიკროფონით ხელში უიმედოს ვახევ სცენა, შენ წაითვისე, სანამ შენს გონს ცივი ქარი დაუბერავს. მარხავ შენს ქაღალდ ნაწერ, სანამ ბიტი გაწვდის თემა, სანამ ლამპიონი ბნელ ხამეს მკვეთრად აგისერავს. მე მიკროფონით ხელში უიმედოს ვახევ სცენა, შენ წაითვისე, სანამ შენს გონს ცივი ქარი დაუბერავს. წარმოვადგენ ქუთაისს.